დილის მიძღვნა. ყოვლის შემძლე ღმერთოა. დღევანდელი დღის ზღურბლზე გადაბიჯებისას. ჩემს თავს, სულს, სხეულს, საქმეებს, მეგობრებს შენს მზრუნველობას გადმოვცემ. დამიცავი, დამიფარე, მიწინამძღვრე, წარმართე ჩემი გზა, განწმინდე მაკურთხე. განაწყე გული ჩემი შენი გზებზე სიარულისთვის. გარდამქმენი ქრისტეს მსგავსად. როგორც მექოთნე ძერწავს ჩურჩელს თიხისაგან. და ბაგენი ჩემნი იყოს კარგად მომართული ქნარი. რათა შენს სადიდებლად ჟღერდეს. და იხილონ გარშემო მყოფებმა. რომ შენი სულით ვცოცხლობ. რომ ფეხქვეშ ვქელავ ქვეყნიერებას. რომ არ მსურს ცრუ ამავებას და ვემორჩილო. რომ ვიცვლები გონების განახლებით. ვიმოსები ღვთის სრული საჭურვლით. ვბრწყინავ უქრობელი სინათლით. და სიწმინდეს ვამჟღავნებ ყველა ჩემს საქმეში. და ვერავითარმა ბოროტებამ ვერ შეძლოს ჩემი აზრების, სიტყვებისა და ხელების შებღალვა. და ტალახიან ბილიკებზე გავლისას არავითარი ლაქა არ მოეცხოს ჩემს ცხოვრებას და ვიყო სუფთა. ყოველი ცხოვრებისეული საქმის კეთებისას, და ჩემი აზრები ზეცისკენ იყოს მიპყრობილი. და ჩემი მოგიზგიზე სიყვარული ილტვოდეს ზევით. მზერა ჩემი უხილავისკენ იყოს მიმართული. თვალები ხედავდეს სიცარიელეს, სიმყიფეს, ქვეყნიერების დაცემასა და მის ამავებად. და ყოველივეს მარადისობის სარკეში ვუმზერდე. მოველოდე ჩემი უფლის დაბრუნებას. და უკანასკნელი საყვირის ხმის გაგონებას. და ვისწრაფოდე ახალი ცისა და ახალი ქვეყნისკენ. და შენ წარმართე შენი სიბრძნით ყოველი საქმე ჩემი დღევანდელ დღეს. და ურთიერობა ადამიანებთან ორმხრივად სასიკეთო იყოს. ნუ დაუშვებ, რომ დავრჩე უნაყოფოდ ან სხვა დავტოვო უნაყოფოდ. და თითოეულ სიტყვას ისე წარმოთქვამდე. თითქოს ჩემი უკანასკნელი სიტყვა იყოს. და ისე ვდგამდე თითოეულ ნაბიჯს, როგორც ბოლოს. და თუ დღეს უნდა დასრულდეს ჩემი ცხოვრება. და იყოს ეს საუკეთესო დღე ჩემი.